ახალი შეზღუდვა საბანკო სექტორს. სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილი ცვლილებების თანახმად საბანკო ანგარიშზე ყადაღის დადებასთან დაკავშირებული მონაცემის გახმაურება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ისჯება. ბანკს ამ ინფორმაციის გამჟღავნების უფლება მხოლოდ მას შემდეგ აქვს, რაც ინფორმაციას თავად დაყადაღებული ანგარიშის მფლობელი არ გამოითხოვს. იურისტებისთვის უკვე ძალაში შესული კანონის სუბიექტთა წრე გაუგებარია, ეკონომისტები კი სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილ ცვლილებას პოლიტიკურ გადაწყვეტილებას უწოდებენ. Parlamentis mir 12 ნის დამტკიცებული ცვლილება კითხვის ნიშნებს აჩენს იურისტებისთვის. მათთვის გაუგებარია, რატომ აღარ ეძლევათ ბანკებს დაყადაღებული ანგარიშების შესახებ ინფორმაციის გავრცელების უფლება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ ახალი ნორმის შედეგად შესაძლოა დაყადაღებული ანგარიშის ფლობელის ბიზნეს პარტნიორის დაჯარიმდეს. მსგავსი შინაარსის ნორმა უკვე არსებობდა მანამდეც საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში, თუმცა ის ნორმა პირდაპირ უთითებს, რომ პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს იმ პირებს, რომლებიც სპეციალური წესით იყვნენ გაფრთხილებულები აღნიშნული შესახებ. თუმცა ეს ახალი ნორმა, რაც პარლამენტმა მიიღო, მსგავს ჩანაწერს არ შეიცავს, შესაბამისად სუბიექტთა წრეს ნორმის საკითხვით ჩვენ ვერ ვიგებთ. კანონის განმარტებით ბარათში მითითებულია, რომ ცვლილების მიზანი სისხლის სამართლის კოდექსის დახვეწაა. განსხვავებული მოსაზრება აქვს ეკონომისტებს. ეს რომ არ იყოს პოლიტიკური თემა, წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით სახელმწიფოსაც არ უნდა აწყობდეს, იმიტომ რომ მან შეიძლება გადაღების შედეგად მოკლევადიან პერიოდში ამოიღოს რაიმე სახის შემოსავალი, მაგრამ თუ ამან ნეგატიური გავლენა იქონია ბიზნესზე, ამ შემთხვევაში ეს ბიზნესი ვერ შეძლებს გაფართოებას და შემდგომ სხვადასხვა სახის გადასახადების გადახდას ბიუჯეტში. ბოლო პერიოდში რაც მოხდა, განსაკუთრებით როდესაც ქართულ ბანკს დაადეს ყადაღა, იმიტომ შეგექმნება იმისი ასეთი ასოციაცია, რომ სპეციალურად ამზადებდა სწორედ ისეთ ცვლილებას კანონში, რომელიც შემდეგ გამიზნული იყო, რომ არ გამორიცხავდნენ, რომ ყადაღა დაედოთ ივანიშვილის ქონებაზე ან არადადასტურებულ ქონებაზე, რომელიც დაბრალდებოდა ივანიშვილის სახელზე და შემდეგ ეს კანონი მოქმედებინათ. ეკონომისტი ნოდარ ხადური კი ცვლილებას ბიუჯეტის შევსების კიდევ ერთ წყაროდ აფასებს. თუ კი პირობითად ახლა დაედო ყადაღა საბანკო ანგარიში და ამის შესახებ არავინ არაფერი არ იცის, ეს რას ნიშნავს, რომ იმ ანგარიშზე ხდება ისევ თანხების ჩარიცხვა მომწოდებლების მიერ. რა ის მეაქვს ბიუჯეტს? ხელისუფლების მიერ ბოლო დროს მიღებული საკანონმდებლო ინიციატივების გათვალისწინებით ეკონომისტების ნაწილი თანხმდება, რომ ცვლილებას სისხლის სამართლის კოდექსში ეკონომიკურზე მეტად პოლიტიკური დატვირთვა აქვს.